გამარჯობა, თქვენ უყურებთ მთავარს 10 საათზე ახალ ამბებს ნინო გიგაური გაგაცნობთ. სასამართლოს კლანური მართლობის კიდევ ერთი ნათელი გამოვლინება და პრეზიდენტ ზურაბიშვილის უფლებამოსილებაში უხეში ჩარევა. საქალაქო სასამართლომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში სალომე ზურაბიშვილის კანდიდატი დაბლოკა. პრეზიდენტის განკარგულება, რომელიც 15 ივლისით თარიღდება და რომელიც საბჭოში არამოსამართლე წევრად კახაციქარიშვილის დანიშნას ითვალისწინებდა, შეჩერებულია. პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი განმარტავს, რომ ამით ქართული ოცნების ხელისუფლებამ პრეზიდენტს კონსტიტუციით თვალისწინებული უფლება შეუზღუდა. ამიტომ მიმართავს საერთაშორისო თანამეგობრობას და მათგან შესაბამის რეაგირებას მოითხოვს. მოსარჩელე კი, რომელმაც თბილისის საქალაქო სასამართლოს პრეზიდენტის განკარგულების გაუქმების მოთხოვნით მიმართა, სავარაუდოდ ადვოკატი მანუჩარ კაკოჩაშვილია, რომელიც წელსაც და გასულ წელსაც მონაწილეობდა იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრობის შესარჩევ კონკურსში, თუმცა პრეზიდენტმა ის არ შეარჩია და არჩევანი სწორედ კახა წიქარიშვილს შეაჩერა. კაი, დავიწყო. და ამ თემასთან დაკავშირებით ამ წუთებში ორბელიანების სასახლეში სპეციალური განცხადება კეთდება. ჩვენ ამ განცხადებას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. 21 ივნისის ნომერ 21-01-01 განკარგულების საფუძველზე შექმნილი საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის კანდიდატის შესარჩევი კომისიის ყოფილი წევრების განცხადებას. როგორც საზოგადოებისთვის არის ცნობილი, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს კანდიდატის შესარჩევი კომისია ღია კონკურსის წარმოდგენილი ვრცელი დოკუმენტაციის და საჯარო წარმართული გასაუბრებების საფუძველზე საქართველოს პრეზიდენტს წარუდგინა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის ორი კანდიდატურა, გიორგი ბურჯანაძის და კახაციქარიშვილის კანდიდატურები, რომელთაგან პრეზიდენტმა 15 ივლისის განკარგულებით ეს უკანასკნელი კახაციქარიშვილი დანიშნა საბჭოს წევრად. მიმდინარე წელს 22 ივლისს კი ცნობილი გახდა, რომ კონკურსის ერთ-ერთმა მონაწილემ პრეზიდენტის აღნიშნული განკარგულება გაასაჩივრა, სადაც საჩევარში ითხოვდა პრეზიდენტის განკარგულების ბათილაცნობას, პრეზიდენტის განკარგულების მოქმედების დროების შეჩერებას და ასევე მის დანიშნას იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. მოსამართლემ, სანამ საბოლოო გადაწყვეტილება მიიღებოდა, დროებითი შეჩერების მექანიზმი გამოიყენა, პრეზიდენტის განკარგულების მოქმედება დროებით შეაჩერა, რაც ჩვენი შეფასებით არის ძალიან პრობლემური, სერიოზული საფრთხის შემცველი და მოგახსენებთ ჩვენს მოსაზრებებს აი ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. მოსამართლე ლეილა ფოლაშვილმა მოსარჩელის შუამდგომლობა სარჩელის უზრუნველყოფის თაობაზე დააკმაყოფილა და პრეზიდენტის განკარგულების მოქმედება შეაჩერა სამართალწარმოების დასრულებამდე, აგრეთვე იმავე ვადით, ანუ 5 თვის ვადით აუკრძალა პრეზიდენტს ახალი კონკურსის ან რაიმე სხვა ფორმით, ნებისმიერი ფორმით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში სხვა წევრის დანიშვნა. როგორც საზოგადოებაც არის ცნობილი, კომისია მუშაობა დაასრულა მას შემდეგ, რაც პრეზიდენტს წარუდგინა რეკომენდაციები კონკრეტული კანდიდატების თაობაზე, თუმცა მაღალი საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე მნიშვნელოვნად მიგვაჩნია საზოგადოებას მივაწოდოთ ჩვენი, როგორც კომისიის ყოფილი წევრების მოსაზრება თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმდინარე წლის 22 ივლისის გადაწყვეტილებასთან, განჩინებასთან დაკავშირებით. მიგვაჩნია, რომ აღნიშნული გადაწყვეტილებით მოსამართლე ლიელა ფოლადაშვილმა უხეშად დაარღვია საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებული ხელისუფლების დანაწილების პრინციპი და შეიჭრა კონსტიტუციით 52 მუხლით გარანტირებულ საქართველოს პრეზიდენტის ექსკლუზიურ უფლებამოსილებაში დამოუკიდებლად შეარჩიოს და დანიშნოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ერთი არამოსამართლე წევრი. აღნიშნული გადაწყვეტილებით მოსამართლემ აგრეთვე უგულებელყო საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის დანაწესი, რომელიც არ ავრცელებს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის მოქმედებას საქართველოს პრეზიდენტის საქმიანობაზე. მიგვაჩნია, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება არ ემსახურება კანონის უზენაესობის და საჯარო ინტერესებს და ამ გზით სასამართლო ცდილობს უხეშად ჩაერიოს დამოუკიდებელი კონსტიტუციური ორგანოს საქართველოს პრეზიდენტის ექსკლუზიურ უფლებამოსილებაში. აღნიშნული გადაწყვეტილება განსაკუთრებით სახიფათოა იმ ფონზე, რომ ამ გზით სასამართლომ ფაქტობრივად თვითნებურად აღიჭურვა თავი, დააკონტროლოს თუ ვინ შეიძლება დანიშნოს პრეზიდენტმა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრად და ვინ არ. ნიშანდობლივია ისიც, რომ მოსამართლემ იმავე განჩინებით საქმის განსახილველად განსაზღვრული ზოგადი ორთვიანი ვადა გაახანგრძლივა 5 თვემდე, რაც კიდევ უფრო აგრძელებს, ახანგრძლივებს აღნიშნული გადაწყვეტილების ეფექტს და აჩენს პრეზიდენტის, როგორც დამოუკიდებელი კონსტიტუციური ორგანოს პარალიზების რისკებს. აღნიშნული გადაწყვეტილება არის სახიფათო და დამაზიანებელი პრეცედენტი, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს კანონმდებლობას და რომლითაც ზიანდება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ანგარიშვალდებულება და ღიაო. აღნიშნული გადაწყვეტილებით ზიანი ადგება არამხოლოდ პრეზიდენტის ინსტიტუტს და მის ეფექტიანობას, არამედ ამით მთლიანად მართლმსაჯულების სისტემის მიმართ ისედაც დეფიციტური ნდობა კიდევ უფრო ზიანდება და მცირდება.
ეს არის ჩვენი განცხადება, თუკი კითხვები გაქვთ კომისიის ყოფილ წევრებთან ან ამ პროცესთან დაკავშირებით, მე ან კოლეგები გაგცემთ პასუხს. Თქვენ უსმენთ გურამ იმნაძის განცხადებას, რომელმაც კიდევ ერთხელ განმარტა, რომ სასამართლომ, საქალაქო სასამართლომ სალომე ზურაბიშვილის მიერ წარდგენილი კანდიდატის დაბლოკვით უხეშად შელახა კონსტიტუციით გათვალისწინებული და გარანტირებული პრეზიდენტის უფლებამოსილება და ასევე შელახა პრეზიდენტის ინსტიტუტი. და სალომე ზურაბიშვილის მიერ საბჭოში წარდგენილი კანდიდატის დაბლოკვასთან დაკავშირებით განცხადება გავრცელა ოპოზიციურმა გაერთიანებამ კოალიცია ცვლილებებისთვის, სადაც ნათქვამია, რომ სასამართლო კლანმა მიითვისა საქართველოს პრეზიდენტის კონსტიტუციით გარანტირებული უფლებამოსილება. გაერთიანებაში ფიქრობენ, რომ ქართული ოცნება მორიგ ჯერზე უკანონო გადაწყვეტილებებით ქვეყნის ისტორიული არჩევანისთვის დამაზიანებელ ნაბიჯს დგამს. ეს ფაქტი კი კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის წევრი ვერ გახდება. თბილისის საქალაქო სასამართლომ კონსტიტუციის დარღვევით შეაჩერა საქართველოს პრეზიდენტის განკარგულება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრის დანიშნვის თაობაზე. ამ გადაწყვეტილებით სასამართლო კლანმა დაარღვია ხელისუფლების დანაწილების ფუნდამენტური პრინციპი და მიითვისა საქართველოს პრეზიდენტის კონსტიტუციით განმტკიცებული უფლებამოსილება. მაშინ, როდესაც ევროკავშირში გაწევრიანებისთვის აუცილებლად შესასრულებელი ცხრა დათქმა ითვალისწინებს სასამართლოს ყოვლისმომცველ რეფორმას, ქართული ოცნება მორიგ ჯერზე მსგავსი უკანონო გადაწყვეტილებით დგამს ჩვენი ისტორიული არჩევანისთვის დამაზიანებელ ნაბიჯს. ეს ფაქტი კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის წევრი ვერ გახდება. საქართველოს პრეზიდენტთან კოორდინაციით შემუშავებული ქართული ქარტია ითვალისწინებს სასამართლო სისტემის, მათ შორის იუსტიციის საბჭოს ძირეულ რეფორმას. როგორც აღნიშნულ შეთანხმებაზე ხელმომწერები, ვაცხადებთ, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ დავრჩებით შეთანხმების ერთგულები, შევცვლით ამ მანკიერ სისტემას და სასამართლოს პოლიტიკური გავლენისგან გავათავისუფლებთ. მნიშვნელოვანია, რომ ქართველმა ხალხმა გადაწყვიტოს მათი ქვეყნის მომავალი. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერი მეთიუ მილერი საქართველოში განვითარებულ მოვლენებს ეხმაურება და განმარტავს, რომ შეერთებული შტატები რუსეთის მიერ არჩევნებში ჩარევის მცდელობებს მთელ მსოფლიოში ყურადღებით აკვირდება, რადგან იციან, რომ ოკუპანტი ქვეყანა არაერთხელ პირდაპირ ჩარეულა ამა თუ იმ ქვეყანაში მიმდინარე არჩევნებში. ჩვენ გვინახავს რუსეთის არამხოლოდ არაერთი მცდელობა, არამედ არჩევნებში პირდაპირი ჩარევა, როგორც რეგიონში, ისე მთელ მსოფლიოში, და ყოველთვის ყურადღებით ვართ და ვაკვირდებით ამას. როგორც ჩვენგან არაერთხელ ხსენიათ, მნიშვნელოვანია, რომ ქართველმა ხალხმა და მხოლოდ ქართველმა ხალხმა გადაწყვიტოს საკუთარი ქვეყნის მომავალი. ქართული ოცნება ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში მხარს დონალდ ტრამპს ღიად უჭერს და იმედოვნებს, რომ ამერიკის მთავრობის შეცვლა მათ საშუალებას მისცემს მთავარ და ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ პარტნიორ ქვეყანასთან ურთიერთობები დაალაგონ. ირაკლი კობახიძეს იმედი აქვს, რომ ამერიკაში ტრამპის გამარჯვება რეგიონში არსებულ სიტუაციას დაამშვიდებს და ამ გზით შეერთებული შტატებიც საქართველოზე აზრს შეიცვლის. ბიზინა ივანიშვილის გუნდში იმედოვნებენ, რომ ტრამპის გაპრეზიდენტების შემდეგ უკრაინაში რუსეთის ომიც დასრულდება. პოლიტოლოგები კი მართველ გუნდს ახსენებენ, რომ ევროპელ და ამერიკელ პარტნიორებთან ურთიერთობის მოსაგვარებლად პირველ რიგში მათი მართველობის დასრულება. ხელისუფლება გულისხმობს, რომ ტრამპის მოსვლის შემდეგ უკრაინა შეუწყდება დახმარება და დადგება მშვიდობა რუსეთის პირობებს. ამის იმედზეა ქართული ოცნება. Ну ფაქტობრივად ეს არის წმინდა რუსული ნარატივი, რუსული ყალბი იმედების შექმნა, იგივეს აგეთებს რუსეთის ხელისუფლება რუსეთში და ზუსტად იმ ეგრეთ წოდებული შპარგალკებით მოქმედებს ჩვენი ხელისუფლება. რაც გოკობახიძე საუბრობს, რა თქმა უნდა, ვილათ რო ვთქვათ, არადამაჯერებელია ყალბია. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ძალიან კარგად იციან, რომ გამიზნულად იტყუებიან, ატყუებენ მათ შორის პირველ რიგში თავისივე ამომრჩეველს. ტრამპი არ ეკუთვნის მხოლოდ თავის თავს, ტრამპი რომ გახდეს პრეზიდენტი, ამ შემთხვევაშიც ის იქნება ინსტიტუციონალური წარმომადგენელი, ის იქნება ინსტიტუტების პრეზიდენტი, რომელიც იმართება დემოკრატიული ინსტიტუტებით და რომელიც ვერაფრით ვერ გადაუხვევს საქართველოსთან, ვერც უკრაინასთან მიმართებით იმ პოლიტიკას, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს დღეს აქვს დემოკრატების პირობებში და მათ შორის რესპუბლიკელების ძალიან ძლიერი მხარდაჭერით.
მიუხედავად იმისა, რომ ოცნების გუნდი მხარს დონალდ ტრამპსა და მის პოლიტიკას უჭერს, ტრამპის ყოფილი მრჩეველი საქართველოს ხელისუფლებას მწვავედ აკრიტიკებს და პირდაპირ ამბობს, რომ საქართველოს მთავრობის ბოლოდროინდელი გადაწყვეტილებები არასწორია, სამწუხარო და საზიანოა. ჯონ ბოლტონი ფიქრობს, რომ საქართველოს ადგილი ნატოსა და დასავლურ სამყაროშია და დაუშვებელია ვინმე რუსული კავშირების გამო ამ პერსპექტივას ხელი შეუშალოს. თეთრი სახლის ეროვნული უსაფრთხოების ყოფილი მრჩეველი ამერიკის ხმასთან ინტერვიუში ადასტურებს, რომ ამჟამინდელი პოლიტიკის გამო საქართველოს ამერიკასთან პრობლემები აქვს და შიშობს, რომ ტრამპის გაპრეზიდენტება პუტინის გავლენებს კიდევ უფრო გააძლიერებს. ამასთან ჯონ ბოლტონისთვის სრულიად გაუგებარია, რა სარგებელს ხედავს საქართველო ჩინეთთან მჭიდრო პარტნიორულ ურთიერთობაში და რატომ ცდილობს საქართველო რუსეთის მოკავშირე ქვეყანასთან დაახლოვებას. Relations at the moment are ცხადი ამ მომენტში ურთიერთობები არ არის საუკეთესო ფორმაში და ვფიქრობ მართალია რომ საქართველოს მთავრობის ზოგიერთი ბოლოდროინდელი გადაწყვეტება იყო არასწორი სამწუხარო და საზიანო მიმაჩნია რომ როდესაც მეგობრებს შორის უთანხმოება უმჯობესია ეს უთანხმოება არასაჯერო იყოს და იმედი მაქვს საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლება ხედავს რა ხდება და აცნობიერებს რომ შეიძლება ეს გაუარესდეს და ეს საქართველოს უფრო და უცვლელ მდგომარეობაში დატოვებს გრძელვადი ამ პერსპექტივაში საქართველოს ადგილი არ შეიძლება იყოს სხვაგან გარდა ნატოსა და დასავლური სამყაროს თუ გავითვალისწინებთ ვლადიმირ პუტინთან დონალდ ტრამპის ურთიერთობებს ძალიან მაწუხებს რომ ის უფრო დიდი კეთილგანწყობით შეხედავს საქართველოს რუსეთის გავლენის გაზრდას რაც ვფიქრობ ძალიან არასასურველია ეს მაწუხებს ის მიდრეკილია იმის მიმართ თუ რა სიტყვის ვლადიმირ პუტინი რუსეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობაზე და ის შეიძლება რუსეთის მხარეზე გამოვიდეს ასე რომ ვფიქრობ წინ პოტენციურად ძალიან საშიში პერიოდია გახდება თუ არა სომხეთი დასავლეთის ძირითადი მოკავშირე რეგიონში ევროკავშირის საბჭო სომხეთთან ვიზა ლიბერალიზაციის შესახებ მოლაპარაკებებს იწყებს მანამდე ცნობილი გახდა რომ ევროკავშირის საბჭომ ევროპის სამშვიდობო ფონდის ფარგლებში სომხეთის შეიარაღებული ძალების მხარდასაჭერად 10 მილიონი ევროს დახმარება დაამტკიცა გარდა ევროკავშირის ამ მხარდაჭერისა შეერთებულმა შტატებმა საერთაშორისო წვრთნები სომხეთში გადაიტანა და ატომურ ელექტროსადგურსაც ერთობლივად აშენებენ ქართული ოცნების ოპონენტები ვითვლიან რომ საქართველო იყო ქვეყანა რომელსაც ანალოგიური პერსპექტივა ჰქონდა თუმცა ხელისუფლების მიერ გატარებულმა ანტიდასავლურმა პოლიტიკამ ეს შანსი ჩვენს ქვეყანას დააკარგინა შორდებით ევროკავშირში შესაბამისად ის ბენეფიტები რაც მივიღეთ ევროკავშირთან დაახლოებით შეიძლება დავკარგოთ მათ შორის ვიზა ლიბერალიზაცია და უამრავი შესაძლებლობა რომელიც ევროკავშირმა მოგცა ამასთანავე ქვეყნები რომლებიც მონდომებულები არიან მაგალითად სომხეთი უფრო და უფრო უახლოვდება და ქვეყანა რომელიც მონდომებას იჩენს რომელიც იღებს წოურ გადაწყვეტილებებს ის რა თქმა უნდა ევროკავშირს უფრო უახლოვდება შესაბამისად ის შეიძლება გახდეს პარტნიორი ჩვენ ქონდა პრივილეგირებული მდგომარეობა სამწუხარო ჩვენი ხელისუფლების გადაწყვეტილების და მათი რიტორიკის გამო ეს პრივილეგირებული მდგომარეობა დავკარგეთ სომხეთს ევროკავშირთან დაახლოებას რაც შეიძლება ის ჩვენთვის ასევე ძალიან კარგია რეგიონში კიდევ ერთი მოკავშირე გვეყოლება ევროკავშირთან დაახლოებული პირი სომხეთში დგას რუსული სამხედრო ბაზა მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად ფაშინიანმა შეძლო რომ გამხდარიყო იმ სამყაროს ნაწილი თავისი რიტორიკის ხარჯზე და თავისი კმედების ხარჯზეც რომელიც შეიკრა უკრაინის გარშემო ვფიქრობ მისი პოზიციები უკრაინის ომთან დაკავშირებითაც მისი პოზიციები ზოგადად დასავლეთში მიმდინარე პროცესების მიმართაც აი ამ ყოლაფერმა მოიტანა ეს ჩამურად და მას პირადად აღმოაჩნდა დემოკრატის რესურსი რაც სამწუხაროდ დავკარგეთ ჩვენ. ყარაბაღის მეორე და შემდეგ მესამე ომის შემდეგ სომხეთის საგარეო პოლიტიკამ ძლიერად დაიწყო შეცვლა, რადგან სომხეთის მოსახლეობამაც და სომხეთის ხელისუფლებამაც კარგად დაინახეს, რომ რუსეთი არის არასანდო მოკავშირე. სომხეთი მოლაპარაკებებს იწყებს ვიზა ლიბერალიზაციაზე, სომხეთი პირველად მიიღებს ევროპის მშვიდობის ფონდიდან დახმარებას. ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოში გაოქმა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სამხედრო წვრთნები, მაგრამ პარალელურად სომხეთში ჩაატარა და ეს პროცესები კარგად აჩვენებს სამხრეთ კავკასიაში რუსეთის გავლენები მცირდება და დასავლეთის გავლენა უფრო და უფრო იზრდება. თუმცა სხვადასხვა დამსაერთო კონტექსტიდან საქართველოს არის ამოვარდნილი. ჯო ბაიდენის მიერ საკუთარი კანდიდატურის მოხსნის შემდეგ შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტმა და პრეზიდენტობის სავარაუდო კანდიდატმა კამალა ჰარისმა თავის პირველ საჯარო გამოსვლაში მოქმედი პრეზიდენტის მიღწევებზე ისაუბრა და თქვა, რომ თანამედროვე ისტორიაში ჯო ბაიდენის მიღწევები შეუდარებელია. კამალა ჰარისმა, რომელიც პრეზიდენტობის კანდიდატად სწორედ ბაიდენმა წარადგინა, საკუთარი კანდიდატურის მოხსნის შემდეგ ხაზი გაუსვა, რომ ის თავად არის მოწმე იმისა, თუ როგორ იბრძვის ყოველდღე პრეზიდენტი ბაიდენი ამერიკელი ხალხისთვის. რისთვისაც მან მას მადლობა გადაუხადა. The accomplishment over the past 3 years
is unmatched. Polusamizlis ganmalobashi Joe Bidenis miqtsvebi tanametrove istoriashi sheudarebelia. Ertvadashi man im prezidentebis memkudreobas gadaajarba, romlebmats ori vadis ganmalobashi imsakhures. Pirlad Joe Bideni misi shvilis bosmeshveobit gavitsani. Mashin chven shtatebshi generalur prokurorebat mushaobdit da bomamis shesakheb istorias khshirad miqveboda. Is miqveboda imis shesakhebt rogori mama da rogori adamiania Joe Bideni. Tvisebebi romlebsats bo patis tsemda is tvisebebia romlebsats me chvens prezidentshi qovelghev khedav. Misi patiosneba, misi rtsmenis და ოჯახის ერთგულება, მისი დიდი გული და ჩვენი ქვეყნის სიყვარული. Მე პირადად ვარ მოწმე იმისა, თუ როგორი ბრძვის ყოველდღე პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ამერიკელი ხალხისთვის და ჩვენი ქვეყნის წინაშე მისი სამსახურისთვის ჩვენ ღრმად მადლობელი ვართ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 11 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. მანამდე კი კიდევ ერთხელ გაგაცნობთ ქართული ოცნების იმ წევრების სახელებსა და გვარებს, რომლებმაც რუსულ კანონს დაუჭირეს მხარი და ამით უარი თქვეს ქვეყნის ევროპულ მომავალს. იცნობდეთ რუსული კანონის ხელმომწერ დეპუტატებს. ნომერი 1 გიორგი ბარმენაშვილი. ნომერი 2 ია ბენაშვილი. ნომერი 3 ირაკლი დაჩიბერაია. ნომერი 4 რიმა ბერაძე. ნომერი 5 მაია ბითაძე. ნომერი 6 ანზორ ბოლქვაძე. ნომერი 7 ელისო ბოლქვაძე. ნომერი 8 მაკა ბოჭორიშვილი. ნომერი 9 ელგუჯა გოცილიძე. ნომერი 10 ბექა დავითულიანი. ნომერი 11 ალექსანდრე დალაკიშვილი. ნომერი 12 ზაურ დარგალი. ნომერი 13 ისკო დასენი. ნომერი 14 ზაალ დუბლაძე.